ახლა ვართ ლევან ტაბუსიძე, კომპანია Keystone Development-ის დირექტორი. ჩვენი კომპანია მოღვაწეობს უძრავი ქონების სფეროში, კონკრეტულად კი დეველოპმენტის მიმართულებით. ჩვენი ოფისის ფართი არის 280 კვადრატული მეტრი და შედგება სხვადასხვა ფუნქციური ზონისგან. კერძოდ, ეს არის ორი ინდივიდუალური კაბინეტი, არის ორი შეხვედრის ოთახი, ოთხი საერთო სამუშაო სივრცე, ინდივიდუალური სამზარეულო და რეცეპცია. ამ ეტაპზე ოფისში დასაქმებული არის 10 თანამშრომელი, ვინც მუდმივად იმყოფება ყოველდღიურად და მოგეხსენებათ, ეს ფართი 10 კაცისთვის საკმაოდ მისაღები არის, უფრო მეტიც გვაძლევს საშუალებას, რომ თანამშრომელთა ზრდის პოტენციალიც იყოს გათვალისწინებული უკვე ამ ფართში. ჩვენ ახსის ტაუერში ოფისით ვსარგებლობთ უკვე 6 თვეა. შერჩევის მომენტში, რა თქმა უნდა, ვიხელმძღვანელეთ რამდენიმე კრიტერიუმით. ერთ-ერთი უმთავრესი იყო თვითონ ბიზნეს ცენტრის სტატუსი, ასე ვთქვათ, და მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი მოთხოვნა გვქონდა, რომ თანამშრომლებისთვის შეგვექმნა მაქსიმალურად კომფორტული გარემო. თავისთავად, ახსის ტაუერი ყველანაირად აკმაყოფილებს ჩვენს მიერ დასმულ მოთხოვნებს. აქტიურად ვსარგებლობთ, რა თქმა უნდა, სავაჭრო ცენტრით, ასევე ავტოსადგომი არის ძალიან დიდი კომფორტი როგორც ვიზიტორებისთვის, ასე თანამშრომლებისთვის და რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, ხშირად არაფორმალური შეხვედრებისთვის ვიყენებთ რესტორანს, საიდანაც იშლება პრაქტიკულად მთელი ქალაქის ხედი. ახსის ტაუერი წარმოადგენს თანამედროვე არქიტექტურის გამორჩეულ ნიმუშს. შეიძლება ითქვას, ახსის ტაუერმა ერთგვარი ბიძგი მისცა არსებულ ლოკაციას, შექმნილიყო ბიზნეს უბანი, რამაც თავისთავად განაპირობა შეგვეჩერებინა ჩვენი არჩევანი ამ კონკრეტულ ბიზნეს ცენტრზე.